საღამშვიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს დღისტუმარია მეთე ადეიშვილი ვარ. Მას შემდეგ რაც ევროპარლამენტის მაღალი ტრიბუნიდან ზვიად ხარაზიშვილის იგივე ხარებას და საპატრულო პოლიციის უფროსის ვაჟა სირაძის სახელები პოტენციური სანქციების სიაში აღმოჩნდა, მოძალადე პოლიციელებს როგორც ჩანს ძალიან შეეშინდათ და დღეს საგანგებო ბრიფინგი გამართეს, სადაც კრიმინალური პოლიციის უფროსმა თემურ კუპატაძემ დაიწყო იმის მტკიცება, რომ საქართველოში ყველა დარბევა და არადაშლა დარბევა ევროპული სტანდარტის მიმდინარეობს. თბილისში ბოლო კვირების განმავლობაში აქციები საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად იშლება, ეს არის ციტატა კუპატაძის გამოსვლიდან. მან დეზინფორმაცია უწოდა გავრცელებულ კადრებს, სადაც აშკარად ჩანს პოლიციელების მხრიდან ძალის გადამეტების ფაქტები. ბრიფინგის დროს მონიტორზე სხვადასხვა ქვეყანაში აქციის დაშლის დროს სამართალდამცავთა მხრიდან ძალადობის ამსახველი კადრები გადიოდა, რითიც ქართული ოცნება როგორც ჩანს ცდილობს გაამართლოს ის, რაც საქართველოში ახალგაზრდების წინააღმდეგ ხდება. და როგორც ჩანს, ქართული ოცნება ასე აპირებს ჯალათების ხარებას და სირაძის სანქციებისგან დაცვას. ასევე უნდა გავიხსენოთ ირაკლი ღარიბაშვილის კომენტარიც, რომელიც მან ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მრჩეველთან დერეკ შოლესთან სატელეფონო საუბრის შემდეგ გააკეთა. დერეკ შოლესთან არ გამომიხატავს შეშფოთება ნიუ-იორკში სტუდენტების პროტესტის ბრუტალური დარბევის გამო, თქვა მაშინ კობახიძემ ნიშნის მოგებით. როგორც ჩანს, საქართველოს საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის უფროსის ვაჟა სირაძის და განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელის ზვიად ხარაზიშვილის იგივე ხარებას დასანქცირება საკმაოდ ახლოსაა. შეგახსენებთ, პეტრას ავსტროვიჩიოს მა ევროპარლამენტის პლენარულ სხდომაზე გამოსვლისას განაცხადა, რომ ეს ადამიანები ქართველი ხალხის ნების წინააღმდეგ მოქმედებენ და მიმართა კოლეგებს, მიმართა ევროკავშირის ინსტიტუტებს, რომ შემოიღონ წერტილოვანი სანქციები ქართველი პირების წინააღმდეგ, რომლებიც ძირს უთხრიან დემოკრატიულ პროცესებს საქართველოში და მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ დევნას ახორციელებენ. ახლა კი მინდა კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ის მძიმე კადრები, რომელიც ახალგაზრდების მშვიდობიანი ანტისაოკუპაციო დემონსტრაციების დაშლას ასახავს, უბრალოდ დარბევას ბოლო დროებით მთელი დარბევებიდან, სადაც ადვილად მიხვდებით თუ რა სტანდარტით ცემენ პოლიციელები და რობოკოპები ყველას, ვისაც ქართული ოცნება არ მოსწონს. აი ამას უწოდებს ქართული ოცნება საერთაშორისო სტანდარტს და სულადმე რომელიმე ქვეყანაში მოძალადე სამართალდამცავმა თავის ძალაუფლებას გადააჭარბა, ეს ქართული ოცნების და მისი ჯალათების პასუხისმგებლობისგან გათავისუფლებას საერთოდ არ უნდა ნიშნავდეს. ხელისუფლება კი საპროტესტო მუხტის ჩახშობას და რუსული კანონის მოწინააღმდეგეთა დაშინებას ახალი მეთოდებით ცდილობს. შესაძლოა ძალადობრივ დარბევას ვეღარ,
Store sankcije biši šit vegara herheben, da halks kučepši i tuškepsace mine ben, a halgazir deprogorda je sknenta se ščujem na het, heldio habita botle biće i rege bulić i tuškebi miuksies, masca u levleps, žurnaliste, samo kalako sektorista sa zogadu obic armomatkeneps. Urek avenda ušveri sit kobit lanzgaven koeles, vinc sakartolos garu se bis in armdek, ušišla ti brzuiz drastvilisis kučepši. Urek aven šoblebs da ođahis kadac ute mukrabijan, tumati ođahis eurobida švilebi, აქციაზე გავლენ. Მოკლედ, ხელისუფლება აგონიაშია. Ვეღარ აკონტროლებს ვერც ქვეყანას, ვერც საკუთარ თავს. პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილმა დღეს საგანგებო ბრიფინგზე განაცხადა, რომ პარტიული სტრუქტურების მეშვეობით დაიწყება მონაცემთა ბაზის შექმნა, რომელშიც ხელისუფლების კრიტიკოსებს შეიყვანონ, ანუ აგენტების კანონის მიღებამდე ივანიშვილი იმ პირთა დარეგისტრირებას იწყებს, ვინც მისი და ქართული ოცნების ლიდერების აზრით ხელს უშლის საქართველოს რუსიფიკაციას. Უფროსი თაობა იხსენებს, რომ საბჭოთა კავშირის დროს დასახლებულთა და გადასასახლებელთა სიას არასასურველ ხალხთა სიას ჩეკისტები წერდნენ. ფაშისტურ გერმანიაში დასაჭერთა და დასახლებულთა სიას გესტაპო ადგენდა. 21 საუკუნის საქართველოში კი სიას ქართული ოცნება შეადგენს. მოვისმინოთ ეს კომენტარები. ის შესაძლებლად ადამიანებს რომ მათ თავისი რეაქციები და მათი საქციელები სოციალურ ქსელში აკონტროლონ განსაკუთრებით იმის შემდეგ რაც ნუ ხელისუფლებამ ბოლო დღეების განმავლობაში ანუ არასასურველი რეაქციები მიიღო სხვადასხვა მათთვის მნიშვნელოვან პოსტებზე სხვადასხვა მომხარებლების მხრიდან აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა ამას ექნება რეპრესიული ხასიათი იმ თვალსაზრისით რომ ადამიანებზე იმოქმედებს ისინ შეეცდნენ საკუთარი რეაქციების თუ ემოციების გაკონტროლება სოციალურ ქსელებში ყოველთვის ხელისუფლებას ასე გონია თუმცა მე არ ვფიქრობ რომ ადამიანები ამის გამო შეშინდებიან, ეს არ ჯდება რა თქმა უნდა არავითარ რაღაც ნორმალურ სამართლებრივ სახელმწიფოს ჩარჩოში, ის რაც ხელისუფლება აკეთებს, ეს არის ცალსახად რეპრესიული მექანიზმი. ეს არის პატარა რეპეტიცია, არც ისე პატარა სხვაში რეპეტიცია იმისა, თუ აი რომ მიიღებს ამ კანონს და დარწმუნებულია რომ მიიღებს ამ რუსულ კანონს, რას გააკეთებს ამ შემთხვევაში, საზოგადოებას ამზადებს შიშის ფაქტორს აძლიერებს, იმიტომ მოიხსენებათ ის რაზე დგას, ოცნება რაზე დგას შიშზე და სიღარიბეზე. სიღარიბის ფაქტორმა არ იმუშავა როგორც ჩანს, არ მოდის სათისეთი არ არის და შიში რა თქმა უნდა ეს გადარჩათ რა თქმა უნდა მათმა მრჩევლებმა ეს ურჩიეს მოსკოვიდან რომ ეს ფაქტორი გავაძლიეროთ და ეს სწორედ დავდოთ ასეთი სიები ქართული საზოგადოება მთლიანი ამას ვერ დაამარცხებენ ანუ რომ მეგობრებო არ შეგეშინდეთ ეს ყველაფერი წარმავალია ისინი აუცილებლად დამარცხდებიან თუ ეს გავიდა თქმეთმა დაიფაროს და მაშინ აქ ცხოვრება საზიარაღებს და ყველა დატოვებს ყველა ნორმალური ადამიანი დატოვებს საქართველოს მაგრამ არ ეგონოთ იმათ, ვისაც დარჩებია, რომ ის ესე რაღაცა მშვიდობია საქართველოსში იცხოვრებინა, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს ამ ბოლშევიკების მაგალითი, ის დარჩა. საბჭოთა კავშირში მათ დაიწყეს მათივე წარჩინებული ბოლშევიკების დახვრეტა. ასე რომ კიდევ ერთხელ მოუწოდებ ქართველ ხალხს, გამოფხიზდით ხალხო და რაც შეიძლება უფრო მეტი უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ეს ერთხელ უკვე გაიარა ქართველმა ხალხმა და დამთავრდა და არ არსებობს რომ ეს ისევ შემოტრიალდეს და ნუ მიცეთ ამათ უფლებას რომ გადაგვაყოლოს რუსეთს. ახალგაზრდებს კი არეშინიათ და ისინი 11 მაისს ევროპული მარშისთვის ემზადებიან. ძალიან ბევრი ადამიანი გავა ამ დღეს ქუჩაში და დაიცავს საქართველოს ევროპულ მომავალს. სწორედ ახალგაზრდები არიან ჩვენი სტუდიის სტუმრები გიორგი კუპატაძე, მარიამ შუშანია, ლაზარე ორდენიძე, სამოქალაქო აქტივისტები. მე მოგესალმებით უშიშარ ახალგაზრდებს ოქროს თაობას ჩემთან სტუდიაში. თქვენის ნებართვით მინდა ჩვენი გადაცემა დაიწყო საქართველოს სახალხო დამცველთან ნინო ლომჯარიასთან ჩართვით, ამიტომ რამდენიმე წუთს ვითხოვ თქვენგან. ქალბატონ ნინოა ჩვენთან ახლა პირდაპირ ხაზზე. ქალბატონ ნინო, მოგესალმებით და მადლობა ჩართვისთვის. მე მინდა ჩვენი საუბარი დავიწყოთ იმ ბრიფინგით, რომელიც რამდენიმე დაახლოებით 1 საათის წინ დასრულდა შინაგან საქმეთა სამინისტროში, სადაც კრიმინალური პოლიციის შეფი ამტკიცებდა, რომ საქართველოში ბოლო დროინდელი აქციების დარბევა თუ დაშლა, უბრალოდ დაიშალნენ. რა როგორ
როგორც მან თქვა, ციტატა რომ გამოვიყენოთ, მიდიოდა საერთაშორისო სტანდარტების დაცვით. თქვენ როგორც ყოფილი სახალხო დამცველი და ზოგადად ადამიანის უფლებათა დამცველი, როგორ შეაფასებთ იმას, რაც ჩვენ ვიხილეთ ცოტა ხნის წინ არასრული კოლაჟით კადრებში და რაც თქვა კრიმინალური პოლიციის უფროსმა და რატომ გაქრას არეალიდან ვაჟასირაძე და ხარება იგივე ზვიათხარაზიშვილი? ძალიან ყველაზე სწორად ხელისუფლების მხრიდან აქციების დაშლის შეფასება გააკეთა სტრასბურგის სასამართლომ. რამდენიმე დღის წინ გამოიტანა გადაწყვეტილება და დაადგინა წამების აკრძალვის მუხლის დარღვევა საქართველოს ხელისუფლების მხრიდან გავრილოვის ღამის დარბევის შემდგომ მათ მიერ ჩადენილი უმოქმედობის და დაუშვებლობის გამო. და როგორც ყოფილი სახალხო დამცველი შემიძლია სხვათაშორის სახალხო დამცველის ანგარიშებს და დასკვნებს ეყრდნობა ეს გადაწყვეტილება მთელ რიგ შემთხვევებში და როგორც ყოფილი სახალხო დამცველი ასევე ვადასტურებ, რომ ჩვენი საქმიანობიდან გამომდინარეც არც ერთი აქცია, რომელიც ძალადობრივად იყო დარბეული, დაშლილი, ძალის გადამეტება იყო გამოყენებული, არც ერთი აქციის შემდგომ არ დამდგარა არც ერთი სამართალდამცავის უკანონო ბრძანების გამცემის შემსრულებლის პასუხისგებლობა. და სჯობს ამაზე ისაუბროს შინაგან საქმეთა სამინისტრომ, სჯობს იმაზე ისაუბროს შინაგან საქმეთა სამინისტრომ, რომ ორი დღეა უკვე ათასობით საქართველოს მოქალაქეს ურეკავენ ანონიმური ტელეფონებიდან და იმუქრებიან ფიზიკური ანგარიშ სწორებით ამ ადამიანებმა იციან მისამართები კონკრეტული ადამიანების და ესე ვთქვათ, ორი დღეა უკვე გაურკვეველი პირები, უფრო სწორედ ქართული ოცნების აქტივისტები, ეს ხო წინასწარ დაგვიანოს ეს, რომ ასე იქნებოდა, იმუქრებიან ადამიანებს მათ მისამართებზე და კონკრეტული სახელი და გვარების მითითებით. ამიტომ ეხლა შინაგან საქმეთა სამინისტრო უნდა იყოს დაკავებული აი ამ დანაშაულის ჩამდენი პირების იდენტიფიცირებით, რასაც ხედავთ, რომ ისინი არაკეთებენ. გარდა ამისა, საერთოდ ხმას არიღებს იგივე პერსონალური მონაცემის დაცვის ინსპექტორი, რომელიც ყავს ქვეყანაში, შეგახსენებთ, რომ ყავს და დღეს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე თანონო შეგროვება, რომ ბაზებს გააკეთებენ იმ ადამიანების, რომლებიც მათ არეთანხმებიან და რაღაცა ალაიქებენ, ან წონებენ ისეთ პოსტებს ფელში, რომელიც მათ კრიტიკას შეიცავს, ხო? ანუ რეალურად დაანოსეს რეპრესიები და მონაცემების უკანონო დამუშავება და რეალურ მუქარას აქვს ადგილი, იმიტომ რომ ჩვენ ბოლო დღეებში ამ მუქარის რეალიზაციის შემთხვევებიც ვნახეთ, ხო? ადამიანებს გაუსწორდნენ ფიზიკურად სამოქალაქო აქტივისტებს და ეს არ არის რაღაც მხოლოდ შიშზე დაფუძნებული წარმოდგენა, ხო? ეს ასე ხდება. რეალურად ჩვენ თვალს ვადევნებთ აი აგენტების კანონის მიღების გარეშე ამუშავების პროცესს. სწორედ ეს არის აგენტების კანონის მიღების მიზანი, ასე იმუშავა მან რუსეთში და ამ კანონის მიღების შემდგომ უბრალოდ ხელისუფლება ამ ყველაფერს გააოფიციალურებს და რეპრესიების ფორმებს გაამკაცრებს. ეს იქნება უკვე ფიზიკურად სამუშაო სივრცეში შემოჭრა, იქ რაღაცა მონაცემთა ამოღება იძულების წესით, დაჯარიმება, დევნის დაწყება, გაუქმება ორგანიზაციების და ასე შემდგომ. ანუ ჩვენ შეგვიძლია ესე თქვა უკვე დავინახოთ, ანუ რა შედეგის, რა მიზანს ემსახურება ამ კანონის მიღება და ეს ერთის ხრივ კარგიც არის, იმიტომ რომ საზოგადოება კიდევ უფრო თვალდაჩინებულ საქმის კურსშია, რისთვის ემზადება ხელისუფლება. რა შეიძლება ელოდებოდეს საზოგადოებას და ეს არ ეხება მხოლოდ ცალკეულ ადამიანებს, ეს ეხება ათასობით და ათიათასობით ადამიანს და საქართველოს ყოველ თითოეულ მოქალაქეს შეეხება. ანუ დღეს როგორც ხედავთ, ეს ყველაფერი თუნდაც აი აგენტებად აგენტის იარლიყის მიწებება, დევნა, შევიწროება, მუქარა, ეს ყველაფერი უკვე ასობით და ათასობით ადამიანს შეეხო, ხომ? ეს არ ეხება მხოლოდ სამოქალაქო აქტივისტებს. ან ხაბატონიო, ჩვენ ხედავთ აი სასტიკი დარბევის ამსახველ კადრებს და ფაქტებს და ხელისუფლება ცდილობს რაღაც საერთაშორისო სტანდარტებზე გვესაუბროს. ჩვენ ხედავთ, როგორც თქვენ უკვე ახსენეთ, ანონიმური ზარები, აი სულ რამდენიმე წუთის წინ სანამ ეთერში შემოვიდოდით, ლაზარე ორდენიძის ძმას დაურეკეს 15 წლის მოზარდს და დაემუქრნენ ცემით, ოჯახის განადგურებით. ცდილობენ ეს ახალგაზრდები დააშინონ და ამას პარალელურად თან ერთვის პარლამენტის თავმჯდომარის დღევანდელი გამოსვლა, რაღაც ეგრეთ წოდებული ჰიტლერ იუნგერები რომ სიებს ადგენდნენ, დაახლოებით ასეთი ტიპის სიების დაანონსა დღეს თვითონ პარლამენტის თავმჯდომარემ, რომ პარტიული რესურსის შეეცდებიან ასეთი შავი სიების შექმნან. იმუშავებს თუ არა ეს ამ გულანთებული პატრიოტიზმის გზნობით
მსავსე ახალგაზრდების წინააღმდეგ და ოჯახის წევრებს, რომლებსაც ურეკავენ ოჯახის გადაწვით ემუქრებიან მშობლები, შეეცდებიან თუ არა აღარ გაუშვან შვილები დემონსტრაციებზე. თქვენ რა შეგიძლიათ ამასთან დაკავშირებით გვითხრათ და როგორ შეიძლება აგონიაში ჩავარდნილი ხელისუფლება გაჩერდეს? Ех, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს ქმედებები არის დანაშაულებრივი, პარლამენტის თავმჯდომარიდან დაწყებული, პარტიის სხვა ლიდერების და პროპაგანდისტების და საქმის აღსრულებლების ჩათვლით არიან ჩართული დანაშაულებრივ ქმედებებში. ეს რიტორიკა არის ფაშისტური, ცოტა უბრალოდ ირონიის მომგვრელია, იმიტომ რომ რიტორიკა ნამდვილად ფაშისტურია და ამ გზით მიდიან აშკარად, ანუ ინკვიზიციის გზით მიდიან, თუმცა ისევე როგორც მათი, არ ვიცი, თითქოს და მხარდაჭერა, ყველაფერი ეს ილუზორულია სინამდვილეში, ხო? ილუზორულია ის, რომ მათ საზოგადოება უჭერთ მხარს და ეს ძალიან კარგად დავინახეთ მათ 28 აპრილის აქციაზე, ხო, როგორ გაიფანტა ნისლივით იქ იძულების და ზეწოლი ჩამოყვანილი 29 აპრილის უკაცრავადია ადამიანები. ილუზორულია მათი მხარდაჭერა სოციალურ ქსელებშიც და ჩვენ ნახეთ, როგორ იძულებით ეხვეწებიან, ემუქრებიან ბაღის თანამშრომლებს და სკოლის მასწავლებლებს და რავი საჯარო სამსახურში საქმეებიდან როგორც სუიცი, ხო? ილუზორულია, ამისი თქმა მინდა, რომ ილუზორულია ის შიშიც, რისი შექმნის მცდელობაც აქვთ. ან ისინი აი ამ ზარებით ცდილობენ, რომ ანუ ეს რაღაც ტერორში ჭამყოფთ საზოგადოება, თუმცა ესეც ხელოვნურია. კი, ხელოვნურად ქმნიან შიშის და ტერორის გარემოს, მაგრამ ერთადერთი რაც გულწრფელია ამ პროცესში, ეს არის საზოგადოების პროტესტი, იმ ახალგაზრდების პროტესტი და ის შიში, რასაც მთელი საზოგადოება ხედავთ, რა შეიძლება ელოდეს ამ ქვეყანას თუ ასე გაგრძელდა. ეს ნამდვილად გულწრფელია, ამიტომ ისინი ვერ შექმნიან ვერც ხელოვნური მხარდაჭერას და ვერც ხელოვნურ შიშს გააღვივებენ რეალურად საზოგადოებაში. ამიტომ რა თქმა უნდა, ჩვენ საფრთხეები სწორად უნდა შევაფასოთ, მაგრამ ასევე უნდა ვიცოდეთ, რომ ისინი რეალურად საკუთარ თავს ამხნევებენ, აი ასეთი ბინძური, დაბიო, დანაშაულებრივი მეთოდები და სინამდვილეში ეს ყავს დაქირავებული რამდენიმე ადამიანი და ცდილობენ რაღაცა საზოგადოება ტერორში ამყოფონ და ჩვენ ვიცით ეს როგორ მთავრდება ყველა ავტორიტარულ ქვეყანაში და როგორ მთავრდება ეს იმ ხელისუფლებისთვის, რომელიც თავისუფალ საზოგადოებაში ცდილობს, რომ ავტორიტარიზმი და რა ვიცი დიქტატურა და ფაშიზმი დაამკვიდროს. ცოტა, აი მართლა ცოტა სასაცილოებიც არიან ყველაფერთან ერთად. კავენინა, ჩვენ ვხედავთ მართლა აგონიაში ჩავარდნილ ხელისუფლებას, რომელიც როგორც ჩანს ყველაფერზე წავა იმისთვის, რომ საქართველოს გარუსებას ბოლომდე მოაწეროს ხელი. ვხედავთ ასევე საერთაშორისო გამოხმაურებას. მიგაჩნიათ თუ არა, რომ აი ზვიად ხარაზიშვილის და ვაჟა სირაძის ხსენება ევროპარლამენტის მაღალი ტრიბუნიდან იყო საკმარისი იმისთვის, რომ ხელისუფლებას რაღაც გარკვეულწილად უარი ეთქვა ძალადობრივ დაშლაზე და დარბევაზე პოლიციელების მხრიდან და ამიტომ გააქტიურეს ქუჩაში ეგრეთ წოდებული ტიტუშკები და ეს ანონიმური ზარები, რომლითაც როგორც ვიცი თქვენს დაგირეკეს უკვე. ხო, ერთი ის ხადარჩა ხელისუფლებას ახლა, რომ დაურეკოს ევროპარლამენტარებს, დაურეკონ აი ამ ხელისუფლებას. არც ამაზე იტყვიან უარს როგორც. ხო, არც ნახოთ, შეიძლება არც ამას არ გამოურიცხავ. აუცილებლად დადგება ყველა იმ ადამიანის პასუხისგებლობა, ვინც ამ უკანონო დანაშაულებრივ, არ ვიცი, ანტიკონსტიტუციურ ქმედებებში არიან ჩართული და ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს და მათაც შევახსენებთ, რომ კი ეჯიბრებიან პუტინს და აგონიათ, რომ რაღაცა პუტინის რეჟიმს დაამყარებენ საქართველოში, მაგრამ პუტინს 10 წლეულები დასჭირდა იმისთვის, რომ დიქტატურა დაემყარებინა და ჯერ მან მოკლა მედია, სამოქალაქო საზოგადოება, საერთაშორისო საზოგადოება განდევნა ქვეყნიდან და რეალურად მარტო დარჩა ქვეყანაში და შემდეგ დაამყარა ის საშნელი დიქტატურა, რის შედეგებსაც ახლა 100,000-ობით რუსი საკუთარი სიცოცხლის ფასად, ასე ვთქვათ, იღებს, ხო, უკრაინაში, უკრაინის ომში რამდენი რუსი არის ჯერ დაყოფილი და რამ ხელა სისხლის ფასად დაუჭდა რუსეთს ის დიქტატურა, რაც აქვს, ხო, საკუთარი მოქალაქეების სისხლის ფასად და საქართველოში მათ ავიწყდებათ, რომ ჩვენ ვართ თავისუფალი საზოგადოება, თავისუფალ საქართველოში გაზრდილი თაობა, ყავს თავისუფალი სამოქალაქო სექტორი და ყავს თავისუფალი მედია და საერთაშორისო საზოგადოება არ არის ჩვენგან, ანუ ზურგს არ გვაქცევს და ჩვენ გვერდით დგას მთელი დასავლური ცივილიზაცია, თვალს გვადევნებს და გვამხნევებს და მუდმივად გვიგზავნის გზავნილებს, რომ ჩვენ გვერდით დგანან, ჩვენ არ ვართ მარტო. რა თქმა უნდა, ეს ბრძოლა არის ჩვენი საქართველოს მოქალაქეების ბრძოლა, მაგრამ ტყუილად, ესე ვთქვა, ეჯიბრებიან პუტინს, აქ არ არის რუსეთი და საქართველოში არ დამყარდება რუსული რეჟიმი. ეს არის გამორიცხული, ამიტომ
ამიტომ რუსული, ასე ვთქვათ, რუსული სცენარით კი მიდის ყველაფერი, მაგრამ საბოლოო ჯამში გამოიყურება სასაცილოდ ეს ყველაფერი, იმდენად არაადეკვატურია ეს სცენარი ჩვენი რეალობისთვის. კი, ძალიან რუსული მეთოდები და რუსული სცენარი თქვენც ახსენეთ. ფაქტია, რომ რუსეთი, რომელიც ახლა მის საერთაშორისო საზღურებს რაღაც მსოფლიოს ხელახალ გადანაწილებას ხაზავს, აი თავის კოლგის ქვეშ უნდა დაიტოვოს საქართველო და საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება ამის წინააღმდეგი სულაც არ არის, მაგრამ სიტყვები, რომლებსაც ისინი იყენებენ საზოგადოების მოსატყუებლად, ასე ჟღერს: უსამშობლოების სია უნდა გაკეთდეს, რომელსაც არ სწამთ არც ღმერთის, არც მშობლის, არც ქვეყნის და არაფრის, თქვათ ეს ზარქუას გამოსვლიდან არის ციტატა. ასევე გვახსოვს ირაკლი ყობახიძის ძალიან უტაქტო პასუხი ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მთავარი მრჩევლის დერეკ შოლეს მისამართით. ფაქტია, რომ საერთაშორისო არენაზე საქართველო ძალიან ცუდად გამოიყურება. ის ნელ-ნელა ქრება დემოკრატიული ქვეყნების რუკიდან. რა არის ახლა მთავარი გამოსავალი და როგორ უნდა იქცეოდეს წესიერი ხელისუფლება, თუნდაც ამ ზარების ავტორების და აი ამ ტიტუშკების წინააღმდეგ? პირველ რიგში მე ფიქრობ, რომ პირიქით საქართველო და საქართველოს მოქალაქეები საერთაშორისო რუკაზე პირიქით უფრო ხელისუფლება წარმოადგენ სამწუხაროდ. კი ბატონო, ხელისუფლება ნამდვილად, მაგრამ შემიძლია ვთქვა, რომ დღეს მთელი დასავლეთი გვიყურებს ჩვენ, იმიტომ რომ ეს არის აღქმული როგორც პატარა ქვეყნის მოქალაქეების ბრძოლა დემოკრატიის დასაცავად, თავისუფლების დასაცავად და ძალიან საამაყო, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი. რაც შეეხება დიახ აი მათ განცხადებებს, აი როგორი ფარისეულური არის, ხო, რწმენის დაცვაზე საუბრობენ და ვთქვი, ბრწყინვალეს შვიდეულის დღეებია და აი მთელი საქართველო ავსეს ზიზღით და მუქარით, ხო, ანუ ათასობით ადამიანს აი ეს რაღაცა სადღესასწაულოდ უნდა რელიგიური დღეების გავლაც კი არაცალეს, ხო, დრო იხელთეს და აი ამ პერიოდში მთელი საქართველო ავსეს ზიზღით და არ ვიცი მუქარით, აი რანერეთ შეიძლება ეს ადამიანები გვესაუბრებოდნენ ან რელიგიაზე, ან რწმენაზე, ან საერთოდ რამეზე, ხო, აი ყველაფერი, რასაც ისინი არის კიდევ ერთხელ ილუზორული და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი უჩვენებს, რომ ძალიან ძალიან არა თავდაჯერებულები არიან, ძალიან არეულები არიან, მათ პროპაგანდაშიც კი როგორც ჩანს რაღაც ადგილი აქვს რაღაცა თვით ინიციატივებს, არც ისე ჭკვიანი და გონიერი ადამიანების მხრიდან და ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა მათ წინააღმდეგ მოქმედებს და უბრალოდ ძალიან უსიამოვნოა, ძალიან ცუდია რაც ხდება, მაგრამ ალბათ ჯობს, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა დაინახოს სინამდვილეში რა რეჟიმის დამკვიდრება ხდება ჩვენ თვალწინ და რამდენად სახიფათო იქნება ეს რეჟიმი, რამდენად შეეხება ყველას. ალბათ ისევ ჯობს, რომ ეს გავიაროთ და ყველა რეალობას შევხედოთ, თუ აქამდე მხოლოდ თქვა რაღაცა ნაწილს გვქონდა ამის შესახებ ინფორმაცია, დღეს უფრო მეტმა ადამიანმა იცის თუ რაზე წამსვლელები არიან და როგორი ქვეყნის შენება უნდა სიძულვილზე აშენებული, არ ვიცი, რაღაცა ფაშისტური რეპრესიული სახელმწიფოს აშენებას გვირდებიან რუსეთთან ერთად და ეს ასეთი ცხადი არასოდეს ეს ყოფილა მათი ქმედებებიდან გამოჩნდა პირველ რიგში ეს ყველაფერი ასე ცხადად და ნაცლად. კი ბატონო, და კითხვის შემადგენელი იყო, როგორ უნდა იქცეოდეს ახლა სამართლიანი სახელმწიფო? სამართლიანი სახელმწიფოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ბრიფინგი დღეს უნდა ეძღვნებოდეს იმას, რომ ხდება ადამიანების ტერორი, ხდება დანაშაულის ჩადენა და ადამიანებს ემუქრებიან. ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული, რასაც ეს არ არის რაღაცა პოლიტიკური მხარდამჭერების რაღაცა აზრის გამოხატვა, ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული მუქარა. ანონიმურად ურეკავენ ადამიანებს კონკრეტულ მისამართებზე, ეუბნებიან, რომ არიან იქ და ესე ვთქვა ფიზიკური ანგარიშწორებას ბითემუქრებიან, დევნაც არის დანაშაული, ადამიანის მოსაზრების გამო ეუბნებიან, თუ რატომ იყვნენ ისინი აქციაზე, რატომ დაალაიქეს კონკრეტული ან აზრის და მოსაზრების და პოზიციის გამო დევნა, დანაშაულებრივი დევნა ხდება. ამიტომ სამართლებრივ სახელმწიფოში ხა შსს-ს წარმომადგენელი უნდა იდგეს და ამბობდეს, რომ ამ ესე ვთქვა იდენტიფიცირებას აკეთებდეს ამ ადამიანების და უნდა იწყებოდეს მათი სისხლის სამართლებრივი დევნა, უნდა გამოვიდეს შორის ამ პერსონალურ მონაცემების დაცვის, რატომ გავიჩემ ეს ადამიანი, მაგრამ ყავს ესეთი მინა, ეს აპარატი, რომელიც სახალხო დამწყებს არ ჩანს.
მაქვე უნდა ვთქვა, უნდა ამბობდეს, რომ ეს არის უკანონო დამუშავება ადამიანებზე, უნდა აჯარიმებდეს ქართულ ოცნებას იმის გამო, რომ ისინი ასეთ, ასე ვთქვათ, უკანონო მონაცემთა დამუშავებას ახორციელებენ და რა ვიცი, ჩვენ ხო უბრალოდ ჩვენთან სახელმწიფო ინსტიტუტები უკვე მოშლილი არ ფუნქციონირებს, ესეც მეტყველებს იმას, რომ უბრალოდ აი არაფუნქციურია სახელმწიფო ინსტიტუტები და ერთადერთი ვინც ინარჩუნებს ფიქრობ გონიერებას და ვინც ინარჩუნებს ამ ქვეყნის სუვერენიტეტს და მომავალს, ევროპულ მომავალს, ეს არის ქართული საზოგადოება და საქართველოს მოქალაქეები და ჩვენ რა თქმა უნდა გავაგრძელებთ, დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს მოქალაქეები არ დათმობენ თავისუფლებას და ჩვენს ღირებულებებს და იმ პერსპექტივას, რა ძალიან რეალურია დღეს საქართველოს ევროპულ მომავალში. ჩვენს ქვეყანას უბრალოდ დამოუკიდებლობის კი არა, სახელმწიფოებრიობის დაკარგვაც ემუქრება. დიდი მადლობა ჩართვისთვის, მადლობა საქართველოს ყოფილ სახალხო დამცველს ნინო ლომჯარიას. ახლა კი სტუდიაში უნდა გადავიდე ჩემს სტუმრებთან. ლაზარეს მინდა პირველი კითხვა დაუსვა. დაგირეკეს თქვენს პირადად და დაურეკეს თქვენი ოჯახის წევრებსაც, როგორც რამდენიმე წუთის წინ მე თვითონ ჩემი ყურით მოვისმინე, გისმენთ ყურადღებით მოგვიყევით ამის შესახებ და მერე მინდა მარიამსაც და გიორგისაც ვკითხო, რამდენად მოქმედებს ასეთი ტერორისტული დამოკიდებულება სახელმწიფოს მხრიდან ახალგაზრდების მისაღები. მისამდები, მისამდები თქვენს ტელემაყურებლებს, ჯერ კიდევ გუშინ დაიწყო ეს რაღაც რეპრესიული მანქანარას ჩართეს დაშინებების მცდელობა. ჯერ დაიწყეს ქალაქობანას თამაში სხვადასხვა ქვეყნებიდან დაიწყეს, რეკვა იყო უკრაინა, რაღაც იყო სამხრეთ აფრიკაც და ასე შემდეგ ძალიან ბევრი ქვეყნიდან დაგვირეკეს ნომრებით და დაიწყეს პირდაპირ ტერორი, გინება დაიწყეს, მაგრამ არანაირი პირადი ინფორმაცია იმ დროს არაფერი არ ჰქონდა. საქმეთა გვარის თქვენთან აიღეთ ტელეფონი და რა ხდება ამაში? პირდაპირ საქმეთა გვარით მოგმართავენ, როგორც გეტყვი, რომ შენ ხარ აი ლაზარე ორდენიძე ვარ, ეგრევე იწყებენ გინებას, რატო დადიხარ აქციებზე, რა არის ამ კანონში რუსული, მაგრამ როგორც კი დიალოგის რეჟიმზე გადადიხარ და იქით ები აი რა არის თქვენთვის, რატომ არ არის რუსული? მე კარგად არ ვიცი კანონი, მაგრამ გაგინებს ისევე გამჭირვალობას მივსალმებ. დღეს უკვე დაიწყეს ქართული ნომრებიდან დარეკვა, რომლებიც საერთოდ არ იძებნება მონაცემთა ბაზაში და უკვე პირდაპირ ტერორი დაიწყეს, მაგრამ და კამერა. რომ ეს არის სუსის ნომრები, რომელიც გასაიდუმლოებულად აქვს აღებული სპეციალურ სამსახურებს და სწორედ ამ ნომრებით უკავშირდებიან სამოქალაქო აქტივისტებს. დამემუქნენ პირადადაც, ოჯახის წევრებსაც დაემუქნენ ჩემსაც და ბოლოს მითხრეს, რომ პატარა ძმა გყავს და მას მაინც გაუფრთხილდიო. და ეს დიალოგი როგორც კი შეწყდა, დაახლოებით 2 წუთში როგორც კი ეთერში შემოვედი, დაურეკეს პატარა ძმას, რომელსაც დაემუქნენ ასევე ჩემი ტერორითაც და საკუთარი ოჯახის ტერორითაც და საკუთარ თავზეც უთხრეს, რომ შენ თავსაც გაუფრთხილდიო. და თქვენ სახეთ როგორი გამწარებულმა და ამირეკა და მინდა მიმართ ნათლე ჩემ ეს ანზორ აბრალავა, ყოფილი პარლამენტარი და მისი სიძია არის და ოჯახის წევრები არიან მამუკა მდინარაძე და ვანო ზარდიაშვილი. მამა ჩემი დღეს ოცხალი არ არის, ისინი ერთად ზვიადი ზროდან მოდიოდნენ 9 აპრილს გამოვლილი თაობა არის და მინდა პირადად უთხრა, რომ თუ არ ცხვენია დღეს, რომ მისი მეგობრის ოჯახს ემუქრება თავისივე ნათესავები, რომლებიც ოჯახში უზის და კანს წევენ ახალ წელს და სადღეგრძელოებს ამბობენ, თუ არ ცხვენიათ უბრალოდ, რომ მის თავისი მეგობრის გარდა სული მეგობრის 15 წლის ძმას შვილს ურეკავენ და ემუქრებიან ოჯახის ტერორი. არ ვიცი, დიდი ხანია კონტაქტი არ მქონია ამ პროცესების გამო და არ ვიცი, აი ველოდები მიზარს და ველოდები პასუხს. გინდა დინარაძისგან იყოს, გინდა ზარდიაშვილისგან, გინდა ნათლიაჩემისგან, რომლებიც ვიცი, რომ იბრძოდნენ ამ ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის, ერთად იყვნენ ბლოკში მუხრანმა ჭაორიანთან ერთად, ვახტანგ გოჭრიშვილთან ერთად და ამ ადამიანების გვერდით იბრძოდა და დღეს დგას ისეთი ადამიანების გვერდით, რომლებიც მართლა უსამშობლოები არიან. ისინი არ არიან რუსები, რუსებს აქვთ ეროვნება და რუსები თავიანთ ეროვნულ ინტერესებს წყალებში იცავენ. ისინი არიან უსამშობლო, მათ არ აქვთ სამშობლო, ისინი არიან გამყიდველები, ჩვეულებრივი იუდები არიან თანამედროვე დროის და იუდა არ არის მკვდარი. იუდა 30 ვერცხლად გაყიდა ქრისტე, ესენი 30 ვერცხლად ყიდიან სამშობლოს. იუდა დღეს ყავს ჭორვილაში, რომელიც ქვეყანას ყიდის არა უკვე 30 ვერცხლის გამო, უბრალოდ თავის სიმცირეს ვერ ერევა, ვერ ერევა თავის პატარა კაცობას. იმიტომ რომ ფული იმდენი აქვს, არ მგონია რომ რაღაცა 23 მილიონზე და 10 მილიონზე ხურდავდება. უბრალოდ ის ასრულებს პირდაპირ მონურდავალებას, რომელიც აქვს პუტინისგან და როგორც თვითონ ყავს თავისი პარლამენტარები დაჭერილი სხვადასხვა დაშინების მცდელობები და რაღაც ინფორმაციები აქვს და აჩერებს ტომეულობად. ისე უდევს დიდი ალბათობით პუტინსაც და ისე ემუქრება პუტინის მის ოჯახს ტერორით, თუ არ შეასრულებს მისდავალებებს და ეხა თვითონ თავიანთი როგორც ბულინგი მსხვერპლმა ბავშვობაში იცის, რომ იზრდება ბულინგის ხვებზე, ისევე იქცევა ბიზნე ივანიშვილის. ეთყობა ბავშვობაში ძალიან ბევრი ბულინგის მოუწია და ბულინგის ხვებლი იყო. არ ვიცი, მეტი არ ვიცი, რატო აკეთებენ, რა უნდათ. ეს არის აგონია მთავრობის, რომელიც აუცილებლად დასრულდება ქართველი ხალხის გამარჯვებით.
Պատոնո անձոր, դուքենի սիձեպի, ալբատ դուքենին բերուրս գիղոյբի անդախտեպա կարձուլոցնը, բայս դախը դուքենին ատլուլի մոգում արդավցուտա իմետիա ու պասուխեպց իմ մուկարեմի շեսախեպ, ռոմնոզեց ախլա լազարեմ չոնտան Երդհատ կանխործիլ դա պրակտիկ ուլած շեմուսասկորշի, տելևիսիս, նարմոն ետ անտխովայի խոսան, իդի է շիրատ կմանումդա, ակոնտրոլով են կատարատգիլ է վասաց, ադ մի դիխար, մտորով պակտի էր ու ապցուլոմա պիրատ մոնացիանց դա Հեգապեր խեպտեսրոմ, կատ արգախույդետ ռոմելի մի ակցիազ է սատաց ալուրի դարբելու արիս ես ասեղիտ ույրոմ, չու են ռոտիսաց կատավուցույդ էտ ախալ գազրդեմ մարոտ գիս, անդհավոբամ ունդա ուզրումլղոս, սակարտվելոս Իս է կագրձել է բատա միտ անա պինիշիս խազամդերով, այս կվեղանա արգադայի չեխոստա արգաղթեզ ռուսետ։ Այս ռոտսած կավացնոբի էր, թիտորում է չոնգան ասև է կավացնոբի էր, դրամդենան սաշիշի արիս խելիս ուպլեմա։ Իմիս դաշպեպ բա ու պրոսաշիշի արում, ամդենի, ադամիանի տխույլը չեից, իրա ամքոյթնիս դամողգի դեմուլոզը թավիս ու պլավաս դեղա, վիղաց, ատարա կացիս, ատարա ախիր է մեպս, բերգա դավախորդությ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 ու Իպատ ոնով շեից լվարոտ հես ռումելի մեն կոգրետ ուլի ադամիանից է մոտ մագրամ ես խո արգահաչերևց պրոցես, ամդ էրդի ադամիանի խոմար ու դուկա սամխոլապերց, ատավոչան գիյուրգի կուպատազ Ես իկնեմա ես է, դա իմ ադամիանց այդ չու են չամոտուալ էտ, թկու են չամոտուալ էտ, սախելեպտը գվար էտ, սալոն շուկուրույս արումատ գել էտ, մոտի բիտք էտ, իրդապեր չեմ ազրծ, առանայիր են իս մոչլեք համադամիան Արանայր կոնվենցիաչ արձերիարով ասիատ ասի ադամիան սատաց գաս շուաշի ունդա չաղակտո գազիս խումբար, արշե իձլևա։ Իս ադամիան էվ ռոմլևի ձիչեր են ադամիան էվ սենց, ես ադամիան էվ ծավլեն, ծիխեշ, ես ունդա, իծոտ Ես իկնեմ ասը, ամազ է ունդա շեպտող պետրոլ, արձ էրդ մոմողան թավրով աս խարազ արունդա խավտես, Ախալգազտում սրուլի էտ գայերթիան է բուլի, խոյլա թավոբաստան դա ամպոտես թիտոր մոգալակ ես նորով ձազրոնց պրոտասալ ուրատ, էրթատ շույդոբիանը ծխնարատ սուպտա խելվիտ դա գա մարցխետ, էս իկնեմ Մարիամ շուշանի զուստադույցի արիս էրդերթի, ինձ իմ սիաշի շեղա, ռոմանձեր ստրես շալվա պապուաշուլի սավրովդա, Մարիամ, խոմար շեգեշինտա։ Պերոլովշի մոգես ալովիս մայցովս կեղթիտ
აწიეს ხელი და გაგიტეს და იხვეწებოდი რომ არ გამარჯვებს. ცირს ვეგდე ნამდვილად ხელზე ნაკაწრების მქონდა, შემდეგ პირველი ყუმბარარას დაეცა ჩემფეხებთან დაეცა და ანუ ძალიან მეცინება რომ აი ესეთი დღეები როდესაც გოგს გადატანილი ამ ადამიანებს იმის შეგრძნება აქვს რომ რაღაც ვიღაცის სატელეფონო ზარით ანუ შემაშინება, ანუ მართლა ძალიან მეცინება იმ ადამიანების წინ ვიდექი რომლებიც ძალადობდნენ ჩვენზე და უკანარწავს უარ ისევ წინ ვიდექი. და დაწუნებული ვარ მათი შვილების და შვილიშვილების ხელახარ შენ და ჩემ შვილზე პატარა ხართ თქვენ და მართლა ერთის მხრივ ძალიან ამაღელვებელია ვუსმენდე ამ ყველაფერს და ძალიან მძიმეა რომ ჩემი შვილის ხელა თაობა ახლა იბრძვის ჩვენი ქვეყნისთვის და აკეთებს ყველაფერს რომ არ გადავჯიშდეთ და არ გადავრუსდეთ მართლა და მეორეს მხრივ მართლა ძალიან სასიხარულოა რომ თქვენ ასეთი გაუტეხლები და უშეშრები ხართ. ხო და ანუ ამ ეს არის თავარი რომ ანუ ჩემი მიზანი სხვა არის ზოგადად ცხოვრებაში მე 4 წლის დამყავ სახლში და ჩემი სურვილი არის რომ მან ევროპულ ქვეყანაში იცხოვროს. ამ ადამიანების სურვილი მხოლოდ ძალადობა არის ხო და განსხვავება ეგ არის რომ ჩვენ საერთო მიზანი გვაქვს და ჩვენი მიზანი არის ღირებულება. მათი შვილები ევროპაში არიან დაბადებულები და მათ გარანტირებული აქვთ თავიანთი ცხოვრების პირადი ევროპული მომავალი. ისინი წავლენ მე ამ ქვეყნიდან და პუტინს დაუტოვებენ ჩვენ სამშობლოს და ჩვენ სხვა გამოსავალი არ აქვს ბრძოლის გარდა. რა თქმა უნდა და ანუ მე საერთოდ არ მაშინებს სიმართლე თუ გაინტერესებთ, ანუ საერთოდ არანაირი რეაქცია არ მაქვს, საერთოდ ვერ ხვდები ამ ადამიანს ყურადღებას რატო უნდა მივაქციოთ, იმიტომ რომ არ არსებობს მექანიზმი, რითიც მე ან ჩემს თანატოლებს შეაშინებენ, იმიტომ რომ ანუ თავიდანვე ვთქვი, როდესაც ადამიანს გჯერა იმის, რასაც აკეთებ, გამორიცხული ამბავი არის, არ არსებობს ესეთ ფაქტორი, ანუ ერთი წლის წინ ან თუნდაც თვეების წინ, რავი, სუსი და შკოდა იდგა ჩემი სახლის წინ და მე მაგის მე არ შემშინებია. ხელი რო დამარტყეს, მაგის მე არ შემშინებია. არც ამათი ციცაკის პრაის არ შემშინებია და არც დაკავების და ხა. ვიღაცა ტელეფონზე რო დამირეკავს და რაღაცა შემაგინებს თუ რა რაც არ უნდა გააკეთოს, გამორიცხული ამბავი. აი დღეს კრიმინალური პოლიციის უბროსმა ევროპულად დაგარბევ თუ ამიერიდანო. არც ერთ ევროპულ ქვეყანაში ახალგაზრდა გოგოებს, ბავშვებს, ქალებს, ბიჭებს თუნდაც ამას არსებით მნიშვნელობა არ აქვს, არ ურტყამენ და რაღაც ჯებირებს მიღმა ქვებს არ ისვნიან და მე სპეცრაზმის მიერნას როლი ქვამომხდა და ანუ განსხვავება ეგ არის, ეგ ევროპაში არ ხდება. ხდება საქართველოში, რომელსაც ცდილობენ რომ რაღაც რუსულ ორბიტაზე მოაქციონ, მაგრამ განსხვავება არის ძალიან დიდი, რომ ჩვენი მიზანი სხვა არის, იმ ყოფი თაობის მიზანი არის სხვა და ეხა ამათმა რაც არ უნდა აკეთონ, მართლა ანუ შედეგი რა დაიდო ამ დარეკვებით. ანუ არანაირი არაფერი, შობლებიც კი რომ ლებს რეალურად უნდა ნერვიულობდნენ. აი დედაჩემს რო დაურეკე და ვკითხე დედა შენთვის ხომ არ დაურეკეა, თქო ან სიცილია უტყნა რომ მე როგორ უნდა გამიბედონ შენი დედა ვარ ბოლოს, როგორ უნდა დამირეკონ. ანუ დედაჩემ დგას მეტი შვილის გამზრდელი ხო? რა თქმა უნდა და ანუ ვერ დედაჩემს კი არა, ვერავის ვერ შეაშინებენ. აი გამორიცხული ამბავი არის და მაგ ილუზიაში მე ვფიქრობ მიიღებენ გაორმაგებულ რაოდენობას ხალხისას ქუჩაში, იმიტომ რომ შვილებს მარტო აღარ გაუშვებთ და ჩვენს დავდგებით მათთან ერთად ისეც დგევარ, მაგრამ მაინც რა ვიცი გიორგი შენს ირგვლივ რა ხდება შენს ანატოლებში, შენი თაობის ხალხში, ვინმეში გამოიწვია თუ არა ფრუსტრაცია იმან, რაც ხა ზარები ორი დღის ამბავია, მაგრამ ის რაც პარლამენტის თავმჯდომარემ თქვა, რაღაც ციებში ვიმუშავებთ, რაღაც არასასურველ ადამიანთა რიგები შედგება, ეგრეთ წოდებული შავი სიები შედგება, სადაც თქვენი გვარები დამლაიკებელთა გვარებიც შეიძლება რა თავისიანებსაც აკვირდებიან აშკარად, ხო? ნახეთ, არაერთი პოსტი ამასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, შეუძლიათ სადო ყველაფერი. მათ აქვს შესაძლებლობები, რესურსები, შეუძლიათ ისაუბრონ და საკმაოდ მაღალი ტრიბუნიდანაც შეუძლიათ დაგვემუქრონ. ну, როგორც ხედავთ, იცლის პარლამენტის თავმჯდომარე იცლის და აპირებს 9 ნაბიჯზე საუბრის ნაცვლად, დეპოლარიზაციის ნაცვლად, ისინი პირიქით აღრმავებენ უცხოს ძალოვანებსა და დანარჩენ საზოგადოებას შორის. იმ, ასე ვთქვათ, პირობების შესრულების ნაცვლად, რითიც უნდა დავახლოვდეთ ჩვენ ევროკავშირთან. ყველაფერს აკეთებენ ეს ადამიანები, რომ თავად ევროკავშირმა თქოს უარი ჩვენზე. უბრალოდ მათ ის ვერ არა უხდათ. აი ყველაფერს ხო ხედავთ, რომ აკეთებენ, რომ თავად ევროკავშირის წარმომადგენლები გამოდნენ, თქვა რომ თქვენ ხართ ველურები და თქვენ ჩვენთან ვერ იქნებთ, მაგრამ ეს ესე არ არის. იმიტომ რომ ქართველი ხალხი გაცილებით მაღლა დგას ვიდრე ქართული თავრობა. ეს არის ასე. და როდესაც თავრობა კარგავს ყოველგვარ კავშირს საკუთარ საზოგადოებასთან, ასეთი თავრობა ები იცვლებიან. თუ არჯერად გადახედონ წარსულს, თუნდაც ამ ქვეყნის და თუნდაც სხვა ნებისმიერი ქვეყნის, სადაც ხდება ცვლილება მთავრობების. როდესაც მთავრობა ვერ ახერხებს კომუნიკაციაში შევიდეს საკუთარ მოქალაქეებთან და ძალად
ფასადობრივად დაშინები თითქოს რაღაც სიას შექმნიან ახლა და ჩაწერენ კონკრეტულ სახელებს და ამით რაღაცა შეცდები. აი ის გავსად რო გინდათ მეგობრებო მართვა. ზუსტად ამიტომ დამთავრდები. ზუსტად ამიტომ გებძვით რომ რუსეთია ზუსტად ეს და ბელარუსი ზუსტად ეს არის ამიტომ გებძვით და გვაძლევთ არგუმენტს თითოეულ მოქალაქესთან ადამიანთან საქმეს რომ კი ეს არის ან თუ არ მოეწონები ჩაგწერს უბრალოდ. აი რა პრობლემაა ხო? აი აქვე გავიხსენოთ აი ფაშიზმზე რადგანაც საუბრობ. კი, თან დღეს ფაშიზმზე გამარჯვების ღერი რა არის? მოარული ფრაზა არის ნამდვილად. როგორც ასეთი რომ ბევრი ადამიანი ხმას არ იღებდა თავის დროზე, როდესაც ებრაელებს მიდგნენ ნაცისტური რეჟიმის წარმომადგენლები. მაგრამ ბოლოს მხოლოდ ებრაელები ხომ არ მოყვნენ მათ სისასტიკეში, იქ მოყვა მთელი სპექტრი საზოგადოებრივი. და ბოლოს ხმის ამომღები არ არის. რა თქმა უნდა, ასე აპირებს გეგმაზომიერად ჯერ ორგანიზაციების, მედიების, შემდგომ პარტიების, შემდგომ ინდივიდების განადგურებას, გაჩუმებას ან გაშვებას. რა პრობლემაა ახლა? უამრავი ახალგაზრდა იპოვის საკუთარ ადგილს ევროპაში. ეს იცის ბიძინა ივანიშვილმა ყველანაირად გვიწყობს ხელს, რომ უბრალოდ წადით, თავი დამანებეთ ეს ქვეყანა, დამიტოვეთ მე საჯიდნათ, მაგრამ არ გამოვა ასე. მართლა არ გამოვა, გულწრფელად არ გამოვა ახლა. არც ერთი ჩემი მეგობარი ამით უბრალოდ არ შეშინდება ხშალო პაპუაშვილს. არ ვიცი ვინმეს თუ ეშინია, არ ვიცი სამყაროში ჩვენ ნამდვილად არ გვეშინია. შეიძლება ეს თქვა და დავადასტურო. ლაზერესთან დოქტორ პასტორ ნიუმიულერის სიტყვები გაიხსენა ახლა, როცა გერმანელები მივიდნენ ებრაელებთან, მერე ნუ გრძელი ციტატა აღარ გავიხსენე. ხმის ამომღები არავინ არ იყო და ბიძინა ივანიშვილი აკეთებს ყველაფერს, რომ გავიდეს ახალგაზრდობა ქვეყნიდან. თქვენ თუ გიფიქრიათ ოდეს მეწასვლაზე და ეს რეპრესიები არის თუ არა შემაკავებელი ბრძოლის წინ? ჩვენ ხედავთ, რომ გადამწყვეტი ბრძოლის წინ არის ახლა ჩვენი ქვეყანა. ან ახლა გავხდებით ნამდვილად თავისუფლები, სუვერენული სახელმწიფო, შევინარჩუნებთ ჩვენს დამოუკიდებლობას, ან აღმოჩნდებით რუსული ქალაქის ქვეშ? წასვლაზე შეფოთშორის ბევრჯერ მაქვს რა ფიქრი, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მამაჩემი იბრძოდა 9 აპრილს და მას შემდგომაც, როდესაც ხედრიონი 90-იანების წლებში ტყვიების წვიმაში ახვედრებდა ამ ხალხს. ბევრჯერ მოხვედრილან, აი მაგალითად ბეჟან ჯავახია, ჩემი დის ნათლია, ერთად ამ ტყვიების წვიმაში, მაგრამ ისინი მეორე დღეს სახლში არ დარჩენილა, ისე გადიოდნენ. აი ესეთი თაობამ გაგზარდა. ჩემს ოჯახში ძალიან ხშირად იყვნენ მუხრანა ჭავარიანი, ვახტანგ ბოჭორიშვილი. ჩვენ მე პირადად დამოუკიდებლობისთვის მებრძოლთა აკადემია გამოვიარე, სადაც ერთი წამით არ მეფიქრია, რომ სამშობლოს გამო სიკვდილი ეს არის ან სირცხვილი, ან უნდა გეშინოდეს. არა, პირიქით, მე ვიცოდი ყოველთვის, რომ ბავშვობაში მეუნებოდნენ, რომ სამშობლოსო დაჭირდესო, გაწირავ თავსო და ყოველთვის ამაყად ვიძახდი, რომ კი მეკ. ეხლა როგორ შეიძლება, რომ ვიღაც ბინკიანის ან ვიღაცა ტიტუშკის შემეშინდეს, როდესაც მართლა აი ძვიად ძიზიგური მაშინ იყო სიკვდილი მიჭირი, როცა მამაჩემი და ბეჟან ჯავახია ციხეში აკითხავდნენ. რამდენჯერაც გამოვიდოდნენ, სიები ჰქონდათ, ვინც აკითხავდა ძვიადს ციხეში, იმდენჯერ ფიზიკურად უსწორდებოდნენ. ბატონ ბეჟა შეუძლია მოყვეს, როცა თქვენი ეთერის სტუმარი იქნება. აი როგორ შეიძლება ამ ხალხის გაზრდილი თაობა იყოს სხვანაირი შემართებით? იმიტომ ვართ ესეთი მაგრები და იმიტომ არის, რომ ჯენზი თაობა გამოდგა, რომ თვითონ ყველაზე, იმიტომ რომ გაგზარდა 9 აპრილ გამოვლილმა თაობამ და ჩვენ ამ სამშობლოს არ დავუთმობთ ვიღაცა ბორინკას, რომელიც თვლის, რომ მისი და ბერა ივანიშვილის თავის შვილის არის ეს ქვეყანა. არ არის მათი, ეს არის ჩვენი და აუცილებლად გაიღვიძა უკვე, აუცილებლად გაიღვიძებს, არა უკვე გაიღვიძა მერონულმა თვითშეგნებამ და სულისკვეთებამ ამ თაობაში და ეს პროცესი არის შეუქცევადი და ამ პროცესს ჩვენ ახალგაზრდები მშობლების თაობასთან ერთად მივიყვანთ საბოლოო წერტილამდე და ეს წერტილი არის საქართველო ევროკავშირში. ლაზარე, მამას სახელი შემახსენე? ზაზა. ზაზა ორდონიძე, ალბათ როგორც ზუიად გამსახურდი ამ ცნობილი ტრიბუნიდან ამბობდა, წინაპართა სულებზე იმობენ და ალბათ ძალიან ბედნიერია, რომ ასეთი შვილი დაუტოვა სამშობლოს. ლაზარე ორდონიძე, მარიამ შუშანია, გიორგი კუპატაძე იყვნენ ჩვენი სტუმრები, ახალგაზრდები, რომლებიც ყველანაირი ტერორის მიუხედავად არ უშინდებიან დღევანდელ რეჟიმს. რეჟიმს არ უშინდებიან არც გორში, საიდანაც ახლა შემოგთავაზებთ ჩართვას. გიორგი ახალკაცი ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში, მე კი ჩემს სტუმრებს დაემშვიდობები. მადლობა ჩვენთან მოსვლისთვის და ერთად ვიყოთ, ერთად აუცილებლად გავიმარჯვებთ ჩვენი საქართველოსთვის. ნახვამდის. ხელა ტერიტორია დავკარგეთ. გიორგი, გისმენ ყურადღები, ცათხარ ახლა რა ხდება შენ სირკლე? არა რუსებს, არა რუსულ კანონს. მოგესალმებით. კი, ევროპას, არა რუსულ კანონს. ეს არის ის მთავარი გზავნილები, რომელიც ისმის გორიდან, ნაომარი ქალაქიდან. ჩვენ ვიმყოფებით გორის ციხის მიმდებარე ტერიტორიაზე, გმირთა მემორიალთან, სადაც შეკრებილები არიან რიგითი გორელები, სხვადასხვა პროფესიის ადამიანები და მათ ახლა თქვენ პირდაპირ ეთერში ხედავთ. გამოდიან სიტყვით ადამიანები და აჟღერებენ საკუთარ სათქმელს. აქ სულ რამდენიმე წუთის წინ ასევე გაჟღერ
გაჟღერდა საქართველოს ჰიმნი და უკვე რამდენიმე წუთში ასევე გაჟღერდება ევროკავშირის ჰიმნიც. იქამდე ჩვენ გავესაუბრებით ახლა პირდაპირ ეთერში აქციის მონაწილეებს, იმ ადამიანებს, რომლებმაც დღევანდელი ღონისძიება გამართეს. მარიამ მაღრაძე არის ერთ-ერთი ორგანიზატორი ამ აქციის. მარიამ, რისი თქმა გინდათ დღეს საქართველოს ხელისუფლებისთვის, იმ ხელისუფლებისთვის, რომელიც გეგმავს მიიღოს რუსული კანონი? გორიდან გსურს გავაგონოთ ჩვენს მთავრობას, ჩვენს ხელისუფლებას, რომ არა რუსულ კანონს. ეს კანონი არ არის ჩვენი სახელმწიფოსთვის, ეს კანონი არ არის ევროპული და ჩვენ არ გვინდა გორელებს და ზოგადად საქართველოს მოსახლეობას არ გვინდა ეს კანონი, არ გვჭირდება ეს კანონი. არა რუსულ კანონს, გორიდანაც გვინდა რომ ისმოდეს. საკმაოდ მძლავრი არის პროტესტი, არა მარტო გორში, არამედ მთლიანად მთელს ქვეყანაში. ჩვენ ნახეთ რომ საქართველოს დედაქალაქში გამართა მრავალათასიანი აქციები, შეიძლება ითქვას რომ უპრეცედენტო აქციები, თუმცა ქართული ოცნების ხელისუფლება მაინც ამბობს რომ ისინი გეგმავენ გეგმა მოიყვანონ სისრულეში. როგორ პროგრესს პროგნოზირებთ, როგორ განვითარდება მოვლენები, შეგუება თუ არა ქართველი ხალხი იმას, რისი გაკეთებაც სურს დღეს ხელისუფლებას? ჩვენ ამას არ შევეგუებით და ჩვენ შევხვდებით გორი უერთდება 11 მაისის აქციას და გაგრძელდება ეს პერმანენტული აქციები. ჩვენ ამას არ შევეგუებით, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. აქ ადამიანები მოსულები არიან საქართველოს და ევროკავშირის დროშებით, სხვადასხვა ტრანსპარანტებით, ასევე მოსულები არიან საკუთარ მცირეწლოვან შვილებთან ერთად. მე ახლა ლაშა ჯიოშულს ხედავ, სამოქალაქო აქტივის, რომელიც რამდენიმე დღის წინ დედაქალაქში გამართულ საპროტესტო აქციაზე დააკავეს სამართალდამცველებმა. ლაშა, დღეს რისი თქმა გსურს გორიდან, რას ეტყვი საქართველოს ხელისუფლებას, რომელიც გეგმავს მიიღოს რუსული კანონი? განმეორდები იმას, რასაც უხსნიდი საათობით პოლიციას, რომელმაც სამწუხაროდ შემდეგ მე დამაკავა. ამ ადამიანებს უხსნიდი იმას, რომ ჩვენ იქ არ ვიდექით რომელიმე კონკრეტული პოლიტიკური პარტიის ან რომელიმე სუბიექტის მხარდასაჭერად, ან ვინმეს მოწოდებით, ჩვენ ვიდექით ჩემი შვილის და მათი შვილების მომავლისათვის. მე დავდიოდი სისტემატიურად და რა თქმა უნდა დროებით დაკავების შემდეგ 10-ჯერ მეტი ენერგიით ვაპირებ ჩავერთო ამ ბრძოლაში და მომავალი აქციებიდან საკუთარ 8 წლის შვილთან ერთად ვაპირებ აქციებზე, ვიარო სწორედ ამ ასაკში უყალიბდებათ ამ ბავშვებს მახსოვრობაც, მენტალიტეტიც და ამ ბავშვებმა რა თქმა უნდა იცოდნენ თავიანთი ქვეყნის ისტორია და ეს ბავშვები სამწუხაროდ ამ ისტორიის თანამონაწილეები არიან, როდესაც მოღალატე ხელისუფლება, თუ კი ისინი გვეძახიან ჩვენ ომის პარტიას, ყველას ერთიანად გვაერთიანებენ, მაგრამ ჩვენ სრული ლეგიტიმაცია გვაქვს უწოდოთ მათ მოღალატეთა პარტია და მოღალატეთა ხელისუფლება, ადამიანები, რომლებიც აი ასე ნელ-ნელა, მაგრამ ბოლო ორ კვირაში დავინახეთ რომ უცბად ერთი ხელის მოსმით დააპირეს რომ ჩვენი ქვეყანა ჩააბარონ რუსეთს. რა თქმა უნდა, ჩვენ არასდროს შევეგუებით და აი აქედან გორის ციხის ძირში ვდგევართ დამოუკიდებლობის ერთ-ერთი რა თქმა უნდა ბურჯია საქართველოში და ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებ ბრძოლას საქართველოს ევროპული მომავლისთვის. დიდი მადლობა თქვენ უსმენდით სამოქალაქო აქტივისტ ლაშა ჯიოშულს. აქცია გრძელდება, აი ახლა ჟღერდება ევროკავშირის ჰიმნი, აი ესეთი განწყობა არის გორში, საქართველოს დროშები, ევროკავშირის დროშები, კი ევროპას არა რუსულ კანონს, და რაც მთავარია, რამდენიმე წუთში გორელები იმ ქალაქის ქუჩებში, რომელიც ზუსტად 16 წლის წინ კასეტური ბომბებით იბომბებოდა, მოაწყობენ მსვლელობას და კიდევ ერთხელ ეტყვიან საქართველოს ხელისუფლებას, რომ ისინი არ შეეგუებიან რუსული გეგმის სისრულეში მოყვანას. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ხედავთ გულანთებულ გორელებს ჩემი საყვარელი ქალაქიდან, სადაც ბავშვობის დიდი ნაწილი მაქვს, ხათაშორის გატარებული, ევროკავშირის, უკრაინის და რაც მთავარია საქართველოს დროშებით. ტოვებთ ახლა მარტო თქვენს აქციასთან ერთად. ვიცით რომ პარალელურად მიმდინარეობს აქციები ქუთაისში, ზუგდიდში, კი ევროპას არა რუსეთს ამ ლოზუნგებით. უამრავი პატრიოტი დღეს გამოდის საქართველოს სხვადასხვა ქალაქებიდან და ვიცით რომ ახალგაზრდები უშიშრად ემზადებიან ევროპული მარშისთვის, რომელიც 11 მაისს გამართება. მე გემშვიდობებით, დღეს შევხვდებით ერთმანეთს მომავალ კვირას, კარგად ჩანდებოდეთ.